ქობულეთის მუნიციპალიტეტში გამგეობის წინ მდებარე ლომბარდი გაძარცვეს. წაღებულია თანხის ნაწილი. ადგილზე ექსპერტ კრიმინალისტები მუშაობენ. ობიექტის მეპატრონე დაკითხვაზე იმყოფება. ჯერჯერობით აუდგენელმა პირებმა მაღაზიაც გატეხეს. დაზიანებულია კარები, თუმცა ქურც ობიექტიდან არაფერი წაუღია. როგორც მაღაზიის მეპატრონე აცხადებს, სალაროში ფული არ ინახებოდა. შინაგან საქმეთა სამინისტრო გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 157 მუხლის მეორე ნაწილით აწარმოებს, რაც ქურდობას გულისხმობს. ჩილეს 8 საათზე მოვიდა ის გოგოვისი ლომბარდი იყო და იმან ნახა ღია კარები და დაგვირეკა და მოვედით. არა დამნაშავე ნაპოვნი, მაგრამ ალბათ ღმერთით გამოიძიებენ, რომ დანაშაული უნდა ინახოს, რომ შეშინდეს ალბათ დანარჩენებმა და მეტი აღარ მოხვდეს. უკვე მე რამდენი მაღაზია გაიქურდა ქობულეთში. ამ ქუჩაზე მარტო.